რა. 10,000 გამომწერზე. ჩვენ რა, ან თქვენ თუ ახლა. სტარტერი? ხო, სტარტერი თქვენი YouTube-ზე? თუ ავა 10,000 გამომწერზე. რომელ პლატფორმაზე და კონკრეტულად? YouTube-ზე თუ ავა 10,000 გამომწერზე. 100 ბურთი და 100 მაისური გავათამაშებთ. არა, არა. გამომწერებზე. ჩემი აზრით, შეგიძლიათ unsubscribe გაგვიკეთოთ, მეგობრებო. მოგვხსნათ follow. კარგად ბრძანეთ. გავათამაშ. დაიხურა გადაცემა. ბიჭო, არა, 10,000 გამომწერზე თუ ავალთ, მართლა გვპირდებით, რომ ძალიან ბევრი გათამაშება იქნება. მაგრამ 100 არა, არა. მე, კაი, მაშინ მე ვპირდები, რომ თქვენი არხი თუ ავა. ხო. მე ლაშა ჩალაძე ვარ, პასუხისმგებელი, რომ 100 ბურთს და 100 მაისურს გავათამაშებ რა. თქვენთვის. მოკლედ, ჯერ თქვენ შეიძინეთ და შემდეგ ხო, რა თქმა უნდა. 10,000 გამომწერს. ხო, ანუ ბაზარი არა. მაყურებლების ანუ პირველი სპონსორი შენ ხარ მაშინ ეგრე გამომწერ, ხო, ეგრე გამოვიდა რა. ლაშა ეზოვიჩი. მერე დავდოთ რამე ხელშეკრულება. ძალიან სანდო ადამიანი, ამიტომაც მართლაც ამბობს, მართლა ასე იზამს და ამიტომაც მოიწონებს. 100 მაისურს, ანუ 100 მაისურს ვგულისხმობ, საფეხბურთო გუნდის მაისურს. 10,000. კაი, ფორმატს მოვიფიქრებთ მაშინ მერე, რომ ცოტა იმ 10,000 კაცზე გათამაშდება კაი.